О, რა ძრემო ბრძანებულ ხარ, მაწვილო. ნიკა, ხელები დაიბანე, ვიცადილოთ. мама, რა იყო, შვილო? მე ცოლს თხოვლობ. ა? გოგი. რა სამოწეს ბიჭი? მე ცოლი მომყავს. დაჯექი. ხარი მაინც რა ქვია? მარიკა. ერთად დავდივართ ფიზიკაზე. აჰა, იმიტომაა ფიზიკის გარდა სხვა გაკვეთილებს არ ესწრები. დედა. ჩვენ წინააღმდეგი არა ვართ. მაგრამ ერთი პირობით. მხოლოდ ყოველივე ეს გამოცდების შემდეგ. ჩაირიცხები ინსტიტუტში და მერე ვილაპარაკოთ ამ საკითხზე სერიოზულად. ანამდე კი ფიქრის არ დაბედო ამის შესახებ. და კიდევ არ გავიგო რომ გაკვეთილები გააცდინო. დასაგებია? ნიკა! გოგი, გთხოვ! ნიკა! ზაფხული დაილევა და ეშვება დარბი. სულაც არ მეშინია мама ჩემის. ისო პატარა გონი ვარ. ჩვენი სიყვარული. არქები არის. ინსტიტუტში არ ჩაობაროთ? ჩემი ბიჭი მოვე სიყვარული. შენი ძმაც კარგი ვინმეა? არ შეიძლება ყველამ თავი რომ დაგვანებოს. მოკლედ მე ვიცი რაც უნდა გავაკეთოთ. რა? გემითხარი. გიყვარვარ? მითხარი გიყვარვარ? არა. არ გიყვარვარ? შენ შეგიძლია ჩემი გულისთვის მიატოვო ყველაფერი? ნიკა, მითხარ შეგიძლია? დაუშვა ჩემი ძლია. ხო და მაშინ მოგიტაცე. მართლა? მართლა. ყველა ასე აკეთებს. უნდა გავიპაროთ. მე რა დაგთანხმდები? ყველა გული დამშვიდდება. ამ პატარა გულის გარდა. ნიკა. ლალი და ვახტანგი მოვიდნენ. მერე მე რა? არ უნდა მიესალმო? ნარა, არ შემიძლია. დაღლილი ვარ მეძინება. არ მითხრა ახლა გაკვეთილებზე დავიღალეო. ნუ დარცხე ლაპარაკი ახლა ხაც. შპიანოთ? რასეთ? გამაგებინე ერთი, არ შეიძლება ჩემს ოთახში ჩემი ნივთები ვეძებო. საგუშიც არა მაქვს ახლა მე ხა მოგცე მე ახლა მინდა დედა არ მესმის რა გინდა შუა ღამისას ფული ხო კარგი არ მე კარგი ნიკა გამოდი უხერხულია მიესალმე ვახტანგს რა სიფიქრებს წამოდი გეგოდებია მე ახლა ხელებს დავიბან და მოვა. კონჩი ვიწრენები ჩემს ბატონს. ხო, რაფია გაკეთე, ხეთა მოიწონებს რა. და მეგონა წერლებს გავისტომდი, დავედებს გავისტომდი. ხო. მაგრამ რა, რა ფლობა რა გულს. სულ შემდაირი ხალხი იჟერებდა. ერთი წელი მას და. ვერ გარიგე რა და მარტამდი. ეს რაღაც არ იყო კარგად ნიკა. გამოვიდა არმეს. ხო. განხენი ერთი განხენი. мама ფირა ჯა. უშენია შე. ნიკა! და რას მოგნება? გოგო, თუ არ მოიცე, მოიცე, არა იქ. მე მიდეკარო. ალო? მოვიყურე. გისმენ?
Алло. Кэти. О. Мне вар, როგორ ახარ? О. О. Аучება, карт. Деда! Деда! Ра იყო? ნანასთან გადავალ რა. ა? არა დედა, ძალიანი, არავითარ შემთხვევაში. კარგი, დადე. მაგრამ იცოდე ძალიან არ დააგვიანო, გესმის? ხო, დავედ. გაგაცილე. მოიცა? არ მინდა. ბარი! ბარი, მოკლედ მივდივართ. სად? როგორ? არ მომლაპარაკეთ? ჩერა! გაგიჟდი? კონკა დავწუთეთ. აბილეთეთ. გამარჯობა, ბარი. ბილეთები? და რა ბილეთები? ძალიან მომწონს. ბარი, შინი, ბარი, ნუ შინია, ძიცხვის მიშონი. არა, მიდი შემიწყო. დროზე გვაგვიანდება. მოიცა. არ გიყვარ, ბარ? კარგი, ანუ. ჩარა, გამოდი, წავიდა ბატარებელი. აი, ნიკა. წავიდი, ბარ. ჩარა. შენ გაგიყვარ. აბა, კარგად იყავი. კარგად ძურა. კეთილი მგზავრობა. ნანა, შენ ახარ? გამარჯობა. მარის დაოძახე რა. არ არის? როგორც იგი ზის მარტო არ დამჭით. ნახე რა სხვა. გაუმარჯოს სხვას და თავისუფლებას. აღარ მშობლები, აღარ მასწავლებლები და გაკვეთილები. არა მარი? და აღარ ცენი ძმა. ყურადღება, ყურადღება. გადარებელი ნომერი. მალათა შეიძლება ბანკომატზე. რა, ბანკომატზე დაიწყო. თუმცა სამი უდოფთ მე ყველა მოარე. უკაცრავად, ვერ მეთქვით სტადიონის ქუჩაზე როგორ მივიდეთ? ამ ავტობუსს გადავით. ამას? ვარდო. აი ჩვენი ავტობუსი. მოდი ამას გავ. ავტობუსი რა წმინდა? მოიცა? მეგობარო, გაგვიყვან? დასხედი. მოდი, მოდი. მოდი მან. წავედით. დადიანის ქუჩა 56. ოღონდ დაუშვარე რა. ძინა საუბად. ვინგდება? გურამი მინდოდა ფორიცა. გურამი არ არის სახლში. ეს სუფია წავიდა. მალე მოვა? არ ვიცი. გურამი სათევზაოდაა წასული. დაბრუნდება ხვალ. ან ზეკ. სათევზაო? მოკაცრავად, ბატონო. გასაღებს ხომ არ დავაფს ხოლმე? გასაღებს? მე ნათესავი ვარ, თბილისიდან ჩამოვედი და არა, გასაღებს არ დავაფს. არა დედა, ერთი ღამით ოთახს ვერ გავაქირავ, ცა შემიძლია. ომის უთხარი ერთი კვირი დგინდა. ფული ვერ ყოფნის. რა მო? რა მო? რა მო? ვარდი, ხაციც. დედა, ოთახით მინდა ერთი კვირი ხა. ჩვენ რა ხართ ერთმანეთის? ჩვენ? ცოქმარი? ცოქმარი რა? აჰა.
ورد شن ورد مچونت کنی پاسپورته بی ძალიან ცოცხა დაიდა. ერთი ღამით მაინც შეგვიშვით. ფულ სხვალზე გადაგიხდით. ფულ სხვალზე გადამიხდით, არა? აჰა. არ ბაქირავე ფოთახს, ფსიო. აგი ნამ პაულები თორე მაინც შეიძლება მომჭერ. დაგადგება მერე ვიცე და უყარ დაგან. აა? შობლებას თუ ჩამოაკითხეს ისიც ისე შე. არის ცხოვრება. იცი რა კაცია მანე. მაგრამ არა უშავს, ალბათ კვლავ გამოჩდება და ყველაფერი კარგად იქნება. ნახე რა კაცი ძაღლი. გაგინდა? იცი მე დაძაბა. დასადებლში კომარ მიდი. არა? ო, მაშინ არა. ჰეი, მოიცა. დაუშვათ სასადილოში მივდივართ. მე რა შენ რა გინდა? იცით რა, ძალიან მესამე და სამე რა. იცი ვერი? ოკეი, ასე ვერ შევა. კარგი მოიტან. ადლო. მოიცან. შნიცელი მიყვარს მე. შნიცელი. აუ, კარგია. ადლო. აა, აი, ესე ჩენი ხუდა. ადლო. შენთან დავრეკოთ. შენთან დავრეკოთ რა? მოდი ნანას დავრეკოთ. კაკი ნანას დავრეკოთ. მოიცა? აა? მოცდა? შვიდი. გამიდა. აი. ჩაიქო მომცი, ქული. ო ნანა, ო მე ვარ. საქმეზე. კარგად შენ? საქმეზე, საქმეზე ლაპარაკე. დედა შენს არ დავრეკია? მე და ნიკა არც რა არ დავრეკია? მოცი. დანა მე ვარ როგორ ხარ ჩვენ კარგად
ისე რა. ჰო, ჰო, იცი რა ქენი, ზურას დაურეკე და უთხარი ფული გამოგზავნოს. რამდენი? რამდესაც მოახერხებს. ნანა, კარგად დავარ. ნიკას ბიზასთან მოვიწყეთ. ჰო, დედაჩემი, დედაჩემი დაამშვიდე, კარგი? მოიცა, არ უთხე სადავართ, გაიგე? ფული არ დაგავიწყდეს, ფული. Теперь друг на друга будут смотреть, а ты стой здесь и жди. Ника. Сайт мити, вот. Дач. Да вигал. Мой фикре, раме, кати ара хар. Мне рамкна, ра. აკაპირებ გათენებას? უკაცრავად. რკინიგზის სადგური აქეთაა? არა. აი იქით. მადლობ. მოიცა. მოიცა, მარე. მარე, შენ ხوار გაგიშდე. ჩვენ არსადაც არ დაფუნდებდი. გესმის, ჩვენ არსადაც არ წავალ. რა გაგვიდე? რა თქმამდე? სადგურში შეიძლება ღამის გათენება. მოსასწავლეთ არვაში. კარგი ესრი. მოიცა? იქ მგონი ცეკვა. მერქსი. ომარ ფხაკაძე. დაუხმიეთ. მიესალმე, თორემ ამოიგდო კაცმა ხარ. ბიძია, ბიძია. მართალია, რომ ლაგოდე ხიდან ველოსიპედით ჩამოხვედი. მიხარ. ხო, მე რა? 500 კილომეტრი, ამით როგორ გამოიარე? ხო, გამოიარე. ამას კი არ შეერად. გამოიარე, გამოიარე. იცოდეთ, მეორედ აღარ შემომიჩით ეგეთი კითხვები, თორემ მე ვიცი თქვენ. კუშინ ვანა ზურბაზაში არ ეს ვინა? ვინა? რა ვიცი, პირველად ხედავ. წავიდეთ. წავიდეთ რა. მოიცა რა ცოტა ხანს, მუსიკას მოусმინოთ. ნიკა, წავიდეთ. წავიდეთ. მოგონე, იცეკოთ რა. ჩვენ მივდივარ. ერთი ცეკვა რა მოხდება? მე არ ცეკვა. რატო? მეგობარო, გვეჩქარება გაგვატანე. შენას მეჯახები, წესერად ვერ გა. მეჯახები? აბა მე. მოგა, რა უნდა ამას? რა ვიცი, რას გაი? წამო გავიდეთ. ხათი რა ძმაო, თავი გამანებე, შენას შარზე ხوارა. რამდენს ალაპარაკ? დავიყვანო და გავარდიო. რა უნდა გავარდიო? წამო გავით. რა რა, მაშინა? თავი გაგვანებეთ, ბიჭებო, კარგით რა. არ წახო ნიკა. დამჭირე, მე ხავი მო, რა გამანო. შვები. რა გინდათ? თავი დაგვანებეთ რა. გაგიჟდი, გამიშვი. მე ხული გნები არა ვარ, სალაპარაკო გვა. ნიკა! წადიში. მიდი რა. ე. ხილა დანახ. უსენი. რა სიხურებს შემოთ ბაგის? არ მომეკაროთ. მოვერთ, მოვერთ, მოგეშინია. მიდი. ხარ აქ დანახ. არ მომეკაროთ. გიხარდი შენი. ეს გოლას. ასე. დაგხოცავ თქვენი. გავიკეთე ბიჭებო.
მოდივა. როგორ შეეშინდათ არა? გაიქცნე. ეს ნაღდი რამე. დაუჯერ გადამარჩინე. ბალევითა. როგორ დაისვანე? აბა კარგად. მე იქი. ნახვამდის. თქვენ საცხოვრობ? ჩვენ? აჰა. სადგურთა? არსადაც არ ცხოვრობ, სადგურში გვინდა ღამის გათევა. მართლა? იქ არ ღირს ღამის თევა. რატომ? საშინლად ცხელა და ყოველთვის რაღაცას აცხადებს. აბა რა ვქნა? არ გაქვთ ხომბინა? ჩემთან წამოდი, აქვე ცხოვრობ. უხერხული არ იქნება? არა, რა უხერხული, მარტო ცხოვრობ. წამომყევი, დაგაძინებ. ეს ადგილი მე ვიპოვე. უკვე ერთი კვირა აქ ცხოვრობ. იცით რა კარგი აქ? სუფთა ჰაერი. დილით კი ჩიტების ტვენი. თანაც ღვაცახლოა. აქ კინოსაც უყურებ ხოლმე. კინოს? რა კინოს? რა ვიცი, რაც მომინდება. მე მგონი დარწმუნია. კარგი. შენს ბიძასთან ხომ არ ჩამოხვედი? არა. მე ბიძა არ მყავს. დედა მყავს არქილოს კალოში. საკერავი მანქანა მეტია. ხელობას ისწავლე. მე კიდე გავყიდე ეს მანქანა და აი ველოსიპედი ვიყიდე. უკრაინა. ოდა აქ ჩამოვედი. როგორ უფულოდ? რათა უფულოდ? ეხის მანქანა იყო ზინგე. ბინაზე ვცხოვრობ. რესტორანში ვსადილობდი. ორჯერ ვიყავ. ხოლო საღამოს ზღვაზე კატერით შეერნობდი. შემოდგომაზე ჯარი მიწა. ვიდრე წავალ, დრო უნდა გავატარო. თანაც ზღვა არ მინახავს საქამდე. თქვენ გამოპარულები ხართ არა? ხო. მაშინ ვე მივხვდი. რატომ გამოიპარეთ? 17 წლისა. ოდინი არ გინდა? შენ რამდენის ხარ? მე 18-ის. ხო. მე საყვარ შეყვარებული. ჯარი დარო ჩამოვალ. ცოლად მოიყვან. ხო? შენაქვი? ჩიორა. ჩიტი ჩიორა? ეგრე სახელია? რა ვიცი აბა? შერაქვია? მე ნიკა. აა, ნიკა. როგორც ფიროსმას ნიკალა. აბა, ძილინებისა ჩიორა. გამემშვიდობისა. ჩემოსულა ბიდა ჩემ. აა,
ესე იგი დაძმახართ, ხო? დიახ ბატონო. ნამდვილად. თქვენ კი ალბათ ახლონათესავი იქნებით, არა? მე? დიახ. გარბიძაშვილი. როგორ მიხვდით? გევართ, არა? არ მაქვს ადგილი. როგნათ? ისევ ტყეში გავათლიოთ ღამე. მე მშია. ვა! მე არ მშია. დასხედი. ვიშოვნით ფულს. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი, შვიდი, რვა, ცხრა, ათი, თერთმეტი, თორმეტი, ცამეტი, თოთხმეტი, ხუთმეტი, თექვსმეტი, შვიდმეტი, რვამეტი, ცხრამეტი, კაგია, შუა, ოცდაერთი, ოცდაორი, ოცდასამი, ოცდაოთხი, ოცდახუთი, ოცდაექვსი, ოცდაშვიდი, ოცდაარბა, ოცდაოთხი, მოვიგეთ, მოვიგეთ. ეხ როგორ წავაგეთ? გავიცოდი აბა. ეს რა მაგარი ყოფილა რა. ეხ ლატინოში ვეღარ წავა. გურდა გააქვს? ჩვენ ასმანეთიანები გვაქვს. გინდა კიდევ ერთ ხუთ წუთზე? არა, არ მინდა. თუ გინდა ამას ავაგდებ და შუბზე გავიჩერებ. აღარებ თავი. ე. დაგენი ზლავ იმას გადავახტები ველოსიპედით. ბიჭი ხომ არ ახარ? არ გინდა და ნუ გინდა. იყურეთ. ჩიო? გადახტა. ე! ხომ გადავახტი? აბა ყურდენი, ყურდენი, მოდი ნახე და სამაგალითო ყურდენი, მოდი ვიდე, მოდი, მოდი, მოდი გაჭა ყურდენი, არ გინდა გაზა, ფულს ხომ არ დავა, გასინჯე, მარტო გასინჯე გაჭა, გასინჯე, ჩემი წირიმე, ჩემი, ა? ისერი და არ არის, გაიგე, გაიგე, არ მოგეძანა, არ მოგეძანა, ა, ვაიჟე, პატრა. ლეჩევნი ინაგრა, რაც ეხ ბალედი მამაგაა, დინაგრა, რაც სერცა მამაგაა, დინაგრა, რაც ჟელუდკა ტოჟე მამაგაა და რუსი, გრაზნაკა, თვითონ ზეთ ლეჩის და სტოლი, ა, გასიმი და მამთელი ყურდენი, ა, ოპა. პედოლი. აპა პა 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 ა ვინაგრა ნახე რა ვაშლია აბა გასინჯე დაგის ვაშლი სამი მარი ფილო როგორ ერთი კილო მაშ არა მეტრე გოგოების ცენა. მარი რო არ გვახდეს რა დროს გავატარებდით? ო. აი ის ნახე. როგორია? ო. არა უშა, კარგია. ვიცინიკა? დაიხა. არა. არაფერი. გაიწვი ახლა, რა მოგივიდა? არაფერი. ო, მითხარი ჩიო, ნუ გერიდება. მითხარი. ვა, მართლა? აბა. არ წერტყა? არა. მართალი გითხრა მაგისთვის ჩამოვედა. ჩვენი ბიჭები იყვნენ შარშარი. იცი რებს ყვებიან. მე რა გაიწერი ბიჭო, აკასოზი ხარ. გაიხედ, გამოიხედე. ნახე რა გოგოები არიან. აბასარ. აი ნახე, თუნდაც ის წითლებში რომა. მოგწონს? მიდი. მიდი. არა. არ მინდა. მიდი რო გეუნები, ან საათი გითხრი, ა? მინ რაიმეს მოიფიქრებ. მიდი ადაკი. ალე. მივიდე? ხო, მივიდე.
ერთი წალია. მართლა? ჩემი სიმინისა და. შენც, ხოიცი? ჩიორა სადა? ჩიორა? აი. ნახე. ნიკა, წავიდე. დროზე. ნიკა. რატომ მოიხადე ხო? არ მიხდებ. მოდი ახლა მე წავიყვან. დაჭი. მარე გამომართ. წავედი. სტრაფად. მოუმატე. შეიძლება სიარო. გენერალია რომ გადავალდი. სამოდი გურა რომ გაგვიანდება. ბორბალი. ბორბალი გაიღუნა. აი. ფული გამომართ. ახალციყი. არ არის საჭირო. ოღარ. ოღარ ხოლე. კარგი ერთი. გამოხდა. ახალგაზრდა. წაიწმედე ხარ. სამოდი, მიგიყვან. არა უშო. ჩვენ თვითონ წავალ. სამოდი. ნუ შეწუხდები. აშრა. შეუკეთე, შეუკეთე. აი, მოდი ჩამოვასწრებ. ვა, შეიძლება. მიხედო არ ვიცი. გაგემრიელი ხორცია რა. ადავლიო. ხორცია რა, გაგემრიელი. გაგემრიელი. ძალიან მაგარი. მარიონ. აუ. აბახე ნაკეთა. აბახა ხორცია. გაგემრიელია. თვითონ დავლიოთ. იმბის რა ქვია? ჩიორა. ჩიორა. მოდი. ერთი ჩიკა მაინც დალია ბიჭი. მოდი, მოდი. არა, გმადლობ. რულზე ვარ. არ შეიძლება. მოდით. ყველა кай კაც გაუმართო. გაგემართეთ. მოიცა. დალიოს გაგემართეთ. მოიცა. მოდით, გეოლოგებს გაუმარჯოს. გაგემართეთ. ყველა кай კაც გაუმართოს. გაგემართეთ. მადლობ. იცოცხლე, იცოცხლე. ყველა და აბა გამარჯოს. ბიჭებო, გაგემარჯოს. გაგემარჯოს. ჩვენ საქმეს გამომარჯოს. აბა. წავედი მეც. ორი ოთახი თავისუფალი გვაქვს. საძილეთ ომრებს პარდულში აიღებთ. მადლობ. ძილებს. მადლობ. ნიკა, ნიკა, არ დაეძინო რა. მარიკა, გამომართი. აი. მადო, დიდი მადლობა. ნიკა, ძალიან გთხოვ, გაიღვიძე რა, ნიკა. შეხედე, შეხედე რაცა. და ლამაზია, გაიღვიძე რა, ნიკა. რა მოგივიდა, ნიკა, გაიღვიძე რა. ნიკა. გაიღვიძე. ხომ არ გავისეერნოთ? გავისეერნოთ. ამას კიდევ ვეძინოს. ნახეთ რა ვთქვია? იცი მარი, ჩვენთან თაში საღამოვით, ზაფხულშია ცივე ხოლმე. დინარესთან ჩავიდეთ. ჩავიდეთ. ვაი მე, თავრო მეხვევა.
იცი ახ რა ლამაზი ადგილები. რაღაც შემცირდა. აჰა, მოიხურე. მადლობთ. ვაიმე. რა ხმა? არაფერია, მოგეჩვენა. აქ მგლები ხომ არ იცის? არ. მეშინი. მოდი დავბრუნდეთ. მოიცა, რიჟი გეშინი. მე აქ არ ვარ. მე თვითონ. უჰუ. უჰუ. რა კარგია. Марика, ну мисфине. Ну мисфине, Марика, ну гаши. Марика. Идиота. Армоветаро. Рамоге. Тита. Шენი გეძახდი. Давай შე მოგიტანეს გონი სასტრაფა. გეძებე. ფიქრობ დინარაზე იქნება მეთქი. წადიჩქა რა. რადებეშა? წადი რა. წადი. დიდი მადლობა. ო, დეპეშა. რაღაც მინდა გითხრა. გიყვარს მინდა. მიყვარს? ხო. რა ხო? არაფერი, გასვლის დროა. მოიცა. რატომ გითხარ? წავიდეთ, მარ. არა, ჯერ მიპასუხე. წავიდეთ. შტერულ შეკითხებს ნუ იძლევი, გაიგე? და საერთოდ ვინ ახარ? რას გადაგვეკითხე? რა, ყველას მამიდა ხარ? უყურე მას? აი მე დიდი კოჩა ვურ მეხვევა. წამო მარ, წამო. არ მინდა. არ წამო, არა. სიგარეტი არა გაქვს? არა. სიგარეტი არა, მაგრამ არ მუშაობს. კაიდოს ვადარებ რა. რა მოხდა? სიგარეტი არა გაქვს? არა, რა სჭირს? რა ვიცი რა, გამარცვალა დღეს მთელი დღე. მიმიშვით? როგორ მე წაგიყვანთ? ხო, გიძმო. წაგიყვანა რა, სიგნალს ეზა. სამი საათი ადგება? ეგ კაცი ყურადღებას არ მაქცევს რა. ეს მის რამ ხა? ნუ გეშინია ბიძაცემ, ყველაფერი რიგზე იქნება. ხო, აბა რა ვიცი. ესე კაი ბიძიჩა, ზო? აბა ერთი დაკოკეთ.
ა სულ წევდა და აბერტი ო, შედი ჭირიმე რა. ა? შენ რა მაგარი ხარ, ციარ, ა? ეს ხელობა ციცი? ა? ბიჭო, მე ზინგერი ორჯერ დავშალე და ავაწყე. კიდე სხვა რამე ეფიცი. ოჰო. ასეთი ძრავა პირველად ნახე. ტრაქტორის ასგავს. როგორც ხსაში არ აგუფეთქდეს და ჩუ ბიჭო არ გაგუკვირდა წავედი გამარჯობ შემოემთო გულს არაფერია გაღმა გადაასკუპა მაგრამ თანაც გადახვა ქალს და ხელმეორედ შემოაჭრა წელს. ჯანსაღაძე წერილი ხომ არ არის? არ არის გენაცვალი. ერთი მათგანი მოსარმოა. თამარია ილეცა. მათგან ვარში სახლდება. გუჯა! ნახე ისინი. გუჯა მოდი. ვა. ე, მოიცა. შეხედე? მაგარი ხარ. წავედით. მოიცათ, მოიცათ. მოყევით? კიდე ბაზიანი. ორმაეთ. დამაზიანია. ირმისკიდან გადმოხდები? აი სახდება. გადმოხდები. აი ესა. სამანეთ. ეგრევს. დავით. სადარია? გაიქცნა. მოვი. შენ რა? სულ რა არის, ცი? ეხლა უკვე ვიცი. როგორ? კი, მაგრამ რომ დამხვალი ხარ? ეგ არ მოხდებოდა. იღბლიანი ვარ. რა? მე იღბლიანი ვარ. აგინეთ. დაღეშენი 20 კაპიკერი პლომბირი. ჩემი 20 კაპიკერი პლომბირი, ღირს 20 კაპიკი. ასეთი მარგალიტებით გოგო ბიჭები ხარ და ფაზზე როგორ მელაპარაკეთ. აჰა. უფ, გული მერევა მას რო ხედა.
ნატინს რა ჯობია? არ ჩინწელი? აუ, ერთი კარგად მოხარშული დედალი ქინძმარში რა გემრიელი იქნებოდა? გოჭი ჯობია. ოხ, ეხლა ერთი ორი შნიცელი მომცა. მოიცა, მოიცა, დღეს შაბათია? გონი შაბათია. მას ქორწილების დღეა? ოღონ ჯერ სადგურში უნდა შევია. შევია? მადარებელი ნომერი 677 შეხედე დგება. მადარებელი ნომერი 677 ოჩა მოიცა. წავედი. კარგად გასადილებთ. ციაბა ნახე რამდენი გოგოებია ადრე მაგავცა რომ მაგავცა რა გამომართ შეიძლება? ასე დაზაბუტე. მოეშ? არა. ლურჯიებით ხელში ზამთრამე ფრიდი მორთვა. მათე დემართა? არაფერი. აბატი. ერთად ვიყავით როცა ლურჯიებით ხელში ზამთრამე ფრიდი. შენ ისე? ასე გასო. მოდით. მეფე დედოფალს გაუმართლეთ. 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 სიხარული მისცეთ. გამრავლება ქონოდეთ. ბევრი ბიჭები ყოლა. სიხარული. ურა. ეხლა ვიმოვა. ჩიო? არ დავიდე? მოიცა დავლიოთ კიდევ რა გეჩქარებ. აბა. აბა. გაუმარჯოს ლევას. და ლიას. და ლიას. ხო, ლიას გაუმარჯოს. გაუმარჯოს. ჩიო? სიხარო. ერთად იყნიერო. ჩემ მივდივარ. ხო, კარგი, მე კიდევ დავჩერდი. შენა ხია მე ჩიო
სამდე ხალხს. არსად არ დაიკარგება. საოცარი. ნუ თუ ორი დღე სჭირდება თბილისიდან აქამდე ფულის ჩამოსვლას. იქეთ ვერიშოა ზურახი. არ ამგონია როგორ ვეტიშონი. ჩი ვარ მოწ ნახე? სადაიკან? რა მოხდა? არაფერ. აი. მადლობ. ა? მმ? ეშე. ა? რა მოხდა? მარი შეხედე? აი, თქვენი მანქანა. წამო, წამო. ნიკა, მომისმინე? მოიცა. ნუღაშინია, წავალ დავზვერა. ნიკა, რა ვთქვათ? იქნებავით. შენ რა გაგიჟდი? რა უჩიო? გაუგიეთ რომ აკაფა. მეზობელს უთხავს. რა უკნა ახლა მე? მოისა ბიჭო, ნუ გიჟდები. რაღაცას მოვიფიქრე. შენ გესმის უცხოები ვარ ჩვენ ერთმანეთისათვის. წაიყვანენ მარის. ვიც მე მაგათი ამბავი. ხო და ყველაფერი დამთავრდება. ხო, მესმის, მესმის. რამეს მოახერხებ. ხო, ჯიორა. ბარი. ბარი. რა უჩიო? არაფერი ესეთი. მილიციაო, ესაო, ისაო. ხალი ლაპარაკობდა. ნინო თუ ნონა. დედაჩი. აჭერი, ნებს დედაშენი. რახნათ. ჯიორა. რახნათ. შეიძლება კაცო ასეთი სიარული. ა? დამოდიქი ბიჭო. დამოდიქი. ექიმი ვარ ბიჭო, ექიმი. ექიმი? ნუ გეშინია ბიჭო. ადეკიო, ადეკიო. ადეკიო გეშინია. მოტეხილობა? არ უნდა იყოს ბიჭო. მოტეხილობა არ არის, არა. დაბში. მაგრამ ველოსიპედი. რა ფეთი, გაჭირო. იტალიური ბალონები იყო, რა უყო რა. ჩემი ბრალი არაა და. იტალიური თუ იყო? დაბადა? ვაჩა. აბა. უკაცრავად. ერთი ნომერი გვინდა. თუ შეიძლება. ზღვისკენ გინდას თუ პარკისკენ? ზღვისკენ. ტელევიზორით თუ ის? კანა. წამო, წავიდეთ. ვაჩა. წამო ნიკა, წავიდეთ. არა გცხონია და მხელაკაც. ჯეთერობი ორი ადგილი მაქვს და მერე ვნახოთ. მხოლოდ ორი? დაუჭირს. ერთხამეს კიდევ გავაცენებ პარკში. ქუჩაში გძინავს ბიჭო. ხო, კარგი, ამ საყამოს გამოიარე და რაღაცას მოახერხებ. გმადლობ. კაია.
შნიცელი ამას მიერთით ძალიან უყვარს. ნახე რა გოგო. შენ გაგიხიმ. მე? ხო, შენ. მიდი გამოელაპარა. არა. მიდი. მიდი, ნუ გერიდება, ბიჭო. არ მინდა დამანებ თავს. ვეღარ მიშო. აბა. ჩიო, ჩვენ ერთხელ გაგიმასტიმდი. ისე ჩენი ფული. შენ კი ყოველ დღე გვატირე. არაფერი. და ველოდები. შენ ცისფერთვალე. და ველოდები შენ ცივი. მამა. Why me trying it? Gevar jadus nusiz revista. Дай гуги. Араб. Арабери. თბილისიდან ხარ? იხ. მერერა. წამობზანდით? რატომ დაწამილით? კი, მაგრამ რა დავაშავეთ? წამოთ, წამოთ. იგარბა. აგენი არიან ნაბერეზე იპოვე. აა. თქვენ რამდენი ხანია გეძებ, გეძებ? თქვენ? იახ. წამობზანდით? იმზად. იმზად. შობლები გელოდებიან აქ. შობლები? რა? წაი, წაი. ეგონათ ვერ იპოვით. აი თქვენი ბავშვები. ესენი? ესენი ჩვენები არ არიან. თქვენები არ არიან? არა. არა. აბა, ვისები არიან? ნახე, ჩიორ. ჩიორ, ბიჭო. სადა იყავი? სადა ხარ, ბიჭო? ინა გამარ დაგვიჭირე. ეს ვეთა. კიპოვე. ძალიან კარგი ოთახია. ეს ორი საწოლი მაქვს თავისუფალი. აქ ჩემთან სისუფთავია და დამსვენებლები წესიერი ხალხი მყავს. კი, მაგრამ ჩვენ... ხო, მართლა, ფული წინასარ უნდა გადამიხადოთ. ქალბატონო, თუ შეიძლება ერთი წუთი. რა სიტყვა? ომიცით, ახალგაზრდები არიან, უნდა გავუგოთ. ერთი ოთახი მაქვს ძველი კლიენტებისათვის. აბღე დღეზე ველოდები.
ფოზლობთ, უფრო ძვირი დაგიჭდებათ. ფული კი წინასწარმა გადავიხადოთ. ველოსიპედი დაიტოვეთ ფულის მაგივრად. ველოსიპედი? რა ჭიროხვინა ბიჭო, მე თქვენი ველოსიპედი? Марика. Да. Чем мартла гиқорас, Ника? Чем гуна ертхэл уқ мэмгит? Ара, кеде ертхэл гитхар. Хо. Хо, миқорас. Ne diyor? Hı? Mal da aldın dedi. Memo giden de pulsun. Koridze. Aha. İğom koni ragaç. 50 მანეთი. ჩვენი ამხანა გიხომ არ მოსულაკ. ისა, შაბთუ ხაბიჭი რომ არის. დიახ? არა. დღეს არ მინახავს. ჩიორა! ფაშტიკი მინი აქვს და რაღაცა. ჩიორა! მაგაც რადიოში გვინდა გამოცხადება. დაიკარგა ვინმე? ხო. ჩიორა თურმანიძე. რამდენი წლისაა ბავშვი? ბავშვი? ბავშვი რამდენი არის და 5-ის? მოიცა, შევაერთო. ყურადრება, ყურადრება. დაიკარგა ბავშვი ჩიორა თურმანიძე. 5 წლის. ჩიორა თურმანიძე ყავსა ხუდელთან ელოდებიან მშობლები. ბიჭებო, ჩიორა ხომ არ გინახავ? ვი? ჩვენი მეგობარი რომა? არა, არ გინახავ. ბიჭებო, ფული მიწ. მე მაქს. მოიდა. მოიცათ. აი ჩვენი წაგებული ფული. გახსოვთ? აი. რომელ? აი კირმის რქაზე. აა. მე ვიცი სადაც იქნება. წავიდე. გამბარ მანქანები რა შეესა? საინტერესო რამ ხდება? მუხთა ალბათ რამე დადიან გადარეულებებს. არ შეიძლება ახლოს მოს. რა მოხდა? რა მოხდა? ვიღაცა დაიმტა. ველოსიპედისტი? არ ვიცი. არ შეიძლება დაიხიეთ უკან. ჩიორა! ჩიორა! შემოდით, შემოდით. როგორ ხარ, ჩიორა? ა? აი შენი მაგნიტოფონი. მაინც როგორ დაგემართა, ბიჭო?
ჯაჭვა ჩაითრია შავლის დოდი. თან ასფალტი ცველი იყო, გვერდი საქციო ვერ მომასწარიდა. სულელურად მომივიდა. აი, რატ? ჩიორა? ტკივა? არა. შარვალი მენანება. სულ დაიხა. ეგ არაფერი, ახალს გიყიდით. ფული მივიღეთ უკვე, იცი? მართლა? ხო. იმ ზაპოროჟეც მგონი ფარი ჩაომსხვრი. ფარსაც ვიყიდი, ჩემ მაღაზიან უნდარდა. თქვენ აქ ვინ შემოგიშვათ? ბოდიშს ვიხდი, მე შემოუშვი. არ შეიძლება. ესენი ჩემი მეგობრები არიან. არ შეიძლება, გენეცო. წადი. წადი, მარი. აბა, როგორ ახარ ვაშკაცო? მოდი გაქსინჯო. სერიოზული ხომ არა აქვს რა? ნუ გეშინიოთ. Mari. Mari. Marika. მარი, მარი, გამოგივიდა. გამოშვი. გამოგივიდა, გამოგივიდა. მარი, გამოგივიდა, ამასთან. გასია საქმე, მარი, გამაგებიდა, მარი, რა მოხდა? მარი, მარი, მარი. მე შენ მიყვარხარ, სულელა. მიყვარხარ, მე შენ მიყვარხარ. ეხლა შენ დაწნახობა. ნუ გეშინია, ყველაფერი კარგად იქნება. მე გავიაროთ სადგურში. აი, ბილეთები და წავიდეთ სახლში. საავადმყოფოში არ მივიდეთ? ხო, მართლა. შენ რა? დაგავიწყდა?
არა, ბაზარში გავიაროთ, ხილი ვიყიდოთ. და ისე ავიდეთ, ხელსაღელები ხომ არ მიმოთ, არა? არ შეიძლება, ბატონო, არ შეიძლება, მთავარი ექიმი არის ავადმყოფოში. მომხსნის თქვენი გულისთვის, დავკარგავ სამსახურს და სადით ახლა დამანებეთ. ბოში და შეკაცო. ბოში და არ შეიძლება, ბატონო, არ შეიძლება. ნახევარსაც წავა მთავარი ექიმი, მოდი მერ და ვილაპარაკოთ. აი, ბატონო. ბიჭო, ბავში, ბავში შეხმეს არავის არ ყავს ბოში და არ შეიძლება, ამბოს გადაედება რა. ჩიო რა, რამის მოიფიქრებ და. დამანებეთ. იკინე რამე? არა, არაფერი. აქ დამალოდე. ახლა მოვალ. ახლა რა ბატონო? რა მე? მოგზავნე ბატონო. ბაჭოდი, ბაჭოდი სამნიშო. ასე მოხდა. აი, რა ხალხი, რა ხალხი. ძრივს გამოვიქეცი, იცი? რას გიხარა? მარი, მოიცა. რა მოხდა? ა? ჩიო რა აღარ არის? რა? თბილისში ჩავალთ. მართლა? ნახევარ საათში. წალი მიდა. მე მოგიდა. რა დროს ხარია, სადაც არის თავი? აქ მომოვა. ყურადღება, ყურადღება. მატარებელი ნომერი 645. სახუმი თბილისი გადის მეორე ლიანდაგიდან. მარიკა, მარი, სწრაფად, სწრაფად. მარი! მარი! დედა, გამოიწვით. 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 მარი? ა? არაფერი. მოიძახე და დავაწყო.
ჩამოვჩი უბრალოდ. მე მომეჩვენა რომ ნერვიულობდი. რა ვიფიქრე? მე რატომ არაფერს მეუბნები? ახლა საიწავიდეთ, ჩემთან თუ შენთან? ჩვენთან ჯობია. ნიკა, რატომ არ ჩამოხტი მატარებლიდან? რა? რატომ არ ჩამოხტი მატარებლიდან? აუცილებლად უნდა დაუნტრევლიყავი. შენ რა ხეიბარი ქმარი გინდა გავდეს? ხოლხო შევხდები? მარი! მარი, მე შეხვარ ნაგირიკავ, გესმის?